ეხლა ავიღე ესეთი ცოტა განსხვავებული ბოშური ტარო. ნუ მაინც კლასიკური რაიდერის სტილშია, მაგრამ თავისი განსხვავებები აქვს, რაღაც დეტალები და ჩაიფიქრეთ, აბა თქვენ ეხლა რაღაც სიტუაცია გაქვთ და როდის მოგვარდება ეს სიტუაცია, რაზეც ფიქრობთ, აი რამდენ ხანში ან როგორ მოგვარდება, ან თუ მოგვარდება, თქვენთან ერთად ავურევ და ვნახოთ, აბა, ამოვიღოთ. ეს სიტუაცია მოგვარდება? კი, მოგვარდება, ქალი დაგეხმარებათ, აქ ამოსულია, ანუ ხო ვთქვი, რომ ცოტა განსხვავებულია ეს დასტა მეთქი. ქალი ამოდის ამბით, ან ქალის დახმარებით. ინტუიცია ამოდის კიდე. მეორე კარტიც დავამატოთ. კი ბატონო, მზე ამოვიდა მხედარი გამარჯვების დროშით, ანუ ქალის დახმარებით შეიძლება თქვენც ხართ, მაგრამ რახან სიტუაციაზე ვთქვით, ნახეთ, ვიღაც ქალი გეხმარებათ, იფიქრეთ, ანუ ინტუიციურად დრო პერიოდი არის გაზაფხული, აი ეხლა რო აყვავდება ყვავილები, იმიტომ რომ მზეც ამოვიდა. გაზაფხული ზაფხულის დასაწყისი, აი მოგვარდება ეს სიტუაცია.